მიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიხევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინო მეონარგიასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. Მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს. მე ნინო მეონარგია ვარ და დღეს ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. დღევანდელ გადაცემაში თბილისის მერიის ახალ ინიციატივაზე ვისაუბრებთ. ვიდრე დედაქალაქის მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმაზე მუშაობა დასრულდება, თბილისის მერია K2-ის ინტენსივობის კოეფიციენტის შეზღუდვით თბილისში ქაოტური მშენებლობების შემცირებას გეგმავს. შეზღუდვები შეეხება დედაქალაქის ისტორიულ და მჭიდროდ დასახლებულ ნაწილს, გარეუბნებს კი ამ გეგმის მიხედვით განვითარების უკეთესი საშუალება ექნებათ. კონკრეტულად რომელ რაიონებში აიგრძალება კაორის ინტენსივობა და რას გულისხმობს ეს შეზღუდვა, ამაზე გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ სტუმართან, თბილისის მერის არქიტექტურის სამსახურის ხელმძღვანელ დიმიტრი მოსულიშვილთან ერთად ვისაუბრებთ. ასევე დღეს ცნობილი გახდა დედაქალაქის მერიის კიდევ ერთი ინიციატივა, რომელიც მშენებლობების დროს მწვანე სახურავებისა და ტერასების განვითარებას წაახალისებს. რა ფორმით მოხდება ეს ხელშეწყობა და რას გულისხმობს სახურავების ერთიანი სტანდარტი? ამ თემას უკვე გადაცემის მეორე ნაწილს დავუთმობთ. მოგესალმებით ბატონ დიმიტრი, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ვიცი დღეს ძალიან თათურთული დღე ქონდათ. მიუხედავად ამისა, ჩვენი გადაცემის სტუმარი ბრძანდებით. უპირველეს ყოვლისა, საუბარი მინდა დავიწყოთ იმით, რომ მსმენელს განუმარტოთ, რას ნიშნავს K2-ის სტანდარტი. მოგესალმებით, მოესალმებით თქვენს მსმენელს, დიდი მადლობა მოწვევისათვის და საშუალებისთვის, რომ ეს ინფორმაცია თქვენი ეთერის მეშვეობით მივაწოდოთ მოსახლეობას. Будет დაიწყოთ ალბათ იქიდან, რომ ზოგადად თქვენი კითხვა რას ნიშნავს K2 მართლაც განუმარტოთ. ეს თქვა ესე მოკლე აბრავიატურა არის. შინაარსი კი არის ესეთი, რომ თბილისი არის დაყოფილი ზონალურ ტერიტორიებად. ზონალურ ტერიტორიები განსაზღვრავს ფუნქციურ დამოკიდებულებას ამ ტერიტორიების მიმართ და განსაზღვრავს მათ განაშენიანების პარამეტრებს. განაშენიანების პარამეტრები არის ეგრეთ წოდებული K1, K2 და K3. ერთი არის პარამეტრი, რომელიც განსაზღვრავს ტერიტორიაზე შენობა ნაგებების მოშენების ფარდს, პერიმეტრს, ზედაპირთან შეხებაში. K2 არის პარამეტრი, რომელიც განსაზღვრავს ჯამურად ყველა სართულის ჯამს გარე კონტურზე შეფარდებით მიწის ფართობთან. K3 არის ტერიტორიაზე გამწვანების ნაწილი, რომელიც უნდა იყოს გაუნაშენებელ ტერიტორიაზე დატოვებული. აი სამი პარამეტრი ძირითადად, სხვა პარამეტრებიც არის ქალაქ გეგმარებით, რომელიც განსაზღვრავს განაშენიანებას, მაგრამ ძირითადად ეს სამი პარამეტრია ხოლმე, რომელთაც ამ შემთხვევაში ხელმძღვანელობენ და ეს ინფორმაცია განთავსებულია ხოლმე მერიის საიტზე მუდმივად. სადაც შეუძლია ნებისმიერ სურვილს იხილოს ხოლმე, თქვათ, რა ზონაში რა პარამეტრები მოქმედებს. ამ შემთხვევაში ჩვენ, რადგანაც საუბრობთ K2-ის პარამეტრზე, საუბარია ესეთ საკითხზე, რომ ასე საკითხის რაში მდგომარეობს. ქალაქის გენგეგმა, რომელიც მუშავდება და რომელიც უკვე პირველი ნაწილი ჩაბარებული არის, პირველი ნაწილი მოიცავდა ქალაქის არსებული სიტუაციის შესწავლას ყველა პარამეტრით, აქ არ არის მარტო არქიტექტურაზე და მშენებლობაზე საუბარი, ის შედის ეკოლოგია, სოციოლოგია, დემოგრაფია და ასე შემდეგ, ბევრი პარამეტრები არის. დღეს უკვე გვაქვს ის სურათი, რომ რეალურად რა მდგომარეობა გვაქვს ქალაქში და რა წარმოადგენს საწყისად, ანუ ჩვენ ამას ვეძახით ჩვენ ენაზე საყდენ გეგმას, რის შემდეგაც საშუალება აქვს უკვე ამ ჯგუფს შემდეგ განავითაროს უკვე ის კონცეფცია და ის პრინციპები, რითაც უნდა განვითარდეს შემდგომში ეს შედოკუმენტი. ერთ-ერთი მიზანი ამ შეზღუდვის არის ესეთი არსი, რომ ქალაქის ცენტრალურ ნაწილში ჩვენ გვაქვს ძალიან ხშირად გადამეტებული ინტენსივობის შენობა ნაგებობები. ინტენსივობას უძახით აი ზუსტად მაკაურს. ანუ ინტენსივობა რას ნიშნავს? ეს არ არის მარტო შენობის სიმაღლესთან დამოკიდებული, ან სიგანესთან. გარკვეული შენობის გაბარიტებში ცხოვრობს გარკვეული რაოდენობის მოსახლეობა. სასურველია, რომ ეს მოსახლეობა შეესაბამებოდეს ხოლმე გარკვეულწილად იმ ნორმატიულ ან დადგენილ ან სასურველ შეფარდებას გარკვეულ ტერიტორიაზე მოსახლეობის რაოდენობას, რათა მათ ჰქონდეთ საცხოვრებელი საარსებო გარემო, იმიტომ რომ მათ მარტო არა ფართო ვიჭირდებათ საცხოვრებელი, არამედ სკვერი, ბაღი, სტადიონი, არ ვიცი, თავის გარკვეული ინფრასტრუქტურა, მაღაზია, ასე შემდეგ. ამის განსავითარებლად კიდე არის საჭირო ფართი, გარდა იმ საცხოვრებელი ფართისა, რაზეც დგას თვითონ კორპუსი, ხო? დიახ. აქედან გამომდინარე, ერთი რომ რატომ მოვყევი ახლა გენგეგმაზე, აგესნით. ერთი რომ მოთხოვნა იყო ესეთი და ლოგიკური და ჩვენ ვცდილთ რომ ასე არის, რომ გენგეგმის დასრულებამდე, რადგანაც დღეს დავაფიქსირეთ რაღაც სიტუაცია და ვამბობთ, რომ აი ეს გვაქვს დღეს და აქედან ვიწყებთ რაღაც განვითარებას და უნდა შევქმნათ დოკუმენტი, რომელიც ამის შემდეგ
როგორ წავიდეთ და რა გზით ვიაროთ, მოგცემს ამის საშუალებას, რომ ეს არ შეიცვალოს იმ დარჩენილ 12 თვეში რადიკალურად. ამიტომ ჩავთვალეთ, რომ საჭირო ამის შეჩერება, ესე ვთქვა, დაკონსერვება და შემდეგ განხილვა უკვე 12 თვის შემდეგ გადაწყვეტილების მიღება, როგორ და რა გზით მივდივართ. კი ბატონო, რა გვაქვს დღეს? თქვენ ბრძანეთ, რომ ესე იგი, რა დაკონსერვდება, რაც გვაქვს დღეს, ხო? და ახალი გეგმით მეტნაკლებად რა გვაქვს დღეს? დღეს გვაქვს დიდად მოთხოვნილი, აი თქვათ იგივე საცხო, ეხო უნდა გამიმეორო, რომ ერთი ეს თემა ეხება მხოლოდ საცხოვრებელ სახლებს. დიახ. რომ არ გამოიწვიოს ზედმეტი თქვა შიშები და საცხოვრებელ სახლებს. დღეს გვაქვს ძალიან დიდი მოთხოვნა მაღალი ინტენსივობის საცხოვრებელ სახლებზე. ანუ ეს არის კორპუსები, პრაქტიკულად როგითრად, რომელთაც სურვილი აქვთ, როგორც მესაკუთრეებს, ნაკვეთის, ასევე ინვესტორებს, რომ განვითარდნენ იმაზე მეტი კოეფიციენტებით, ანუ კრიტერიუმებით, რაც მათ დღეს მინიჭებული აქვთ. დიახ. აქედან წარმოიშობა ზუსტად ეს გადამეტებული ინტენსივობა ხოლმე. ამიტომ რადგანაც ჩვენ ამას ავარიდოთ თავი, ვცდილობთ ეს შეზღუდვა შემოვიღოთ. დღეს გვაქვს ეს სიტუაცია, რომ ქალაქის ცენტრალურ უბანში, რომელიც ყო კომერციულად ყველაზე უფრო მოთხოვნადი არის, ეს მოთხოვნა არის ძალიან მომატებული და ეს მარტო წელს არ ხდება, ეს ზოგადად უკვე ეს ტენდენცია შეიმჩნევა საკმაოდ დიდი ხანია და ამიტომ ზუსტად მაგიტომ არის საუბარი ცენტრალურ უბნებზე და ამიტომ შეეხო ეს შეზღუდვა პირველ რიგში ცენტრალურ უბნებს. დიახ, თქვენ ბრძანეთ ცენტრალური უბნები და თუ შეიძლება დაასახელოთ, მაინც დააკონკრეტოთ რომელ უბნებზეა საუბარი. მე ახლა გეგმას უყურებ, აქ არის, ხო? და აი რომელ უბანზეა საუბარი? მე უნდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა დაახლოებით შეგვიძლია ჩამოთვალოთ რა გეოგრაფიული უბნები არის, მაგრამ დაახლოებით გეტყვით, რა შეხვდება ეს რუკა. 2009 წელს არის გამზადებული ქალაქ თბილისის მიწათმოწყობის გეგმა, სადაც ერთ-ერთი ესეთი გეგმა არსებობდა ქალაქის მასშტაბით, რომელიც ძირითად 4 მახასიათებელ უბნად ყოფდა ქალაქს. ეს არის გამონაშენებელი ტერიტორიები, პერიფერია, ქალაქის რეგულირებული ნაწილი და ქალაქის ცენტრალური ნაწილი. ეს რუკა არსებობს 2009 წელს და ჩვენ ვეყნობით ამ რუკას და ვამბობთ, რომ ქალაქის ცენტრალურ ნაწილში, ანუ რომელიც გულისხმობს ქალაქის ცენტრალურ ნაწილს და რეგულირებულ ზონას, შეიზღუდოს გადამეტებული პარამეტრის მინიჭება. და უბნები დაასახელეთ კონკრეტულად. უბნები, კი ბატონო, აი მიყვეთ აგერ რუკა გვიდევს და ხო ეს არის საბურთალოს ნაწილი, დიდი ნაწილი, ანუ ჯიქიას დასაწყისამდე, ვაჟა-ფშაველაზე და მის მიმდებარე ტერიტორიებზე, ასევე ვაკე პრაქტიკულად მთლიანად, ასევე ვეფხვი და მოკმიდან დაახლოებით მარცხენა სანაპირო, ასული და დენის ქუჩამდე წერეთლის გასწორებ. ეს არის კწანის მთაწმინდა კწანისის რაიონი, სადაც გულუას მოედნამდე. დაახლოებით სქემატური რუკა ესე მოიცავს ამ არეალს. და ეს ესე იგი კონკრეტულად როგორც თქვენ ბრძანეთ შეეხება კერძო პირებს. ანუ საცხოვრებელ კორპუსებს და რაც შეეხება სამშენებლო კომპანიებს. არანაირად ის არაფერში არ არის. სამშენებლო კომპანიები სახელმწიფო როგორც მოგეხსენებათ თითქმის საცხოვრებელ კორპუსებს არ აშენებს. დიახ. ეს არის კერძო სექტორში. ეს არის კერძო სექტორი. ამიტომ კომპანია იქნება კერძო სექტორი, თურა ძირითადად ეხება ამას. ფინანსებს ამ შემთხვევაში ვინ არის დაფინანსებელი, აქ მნიშვნელობა არ აქვს. თქვენი შეკითხვის არსი გავიგე და გეტყვით ერთ რამესაც თუგნებობთ, რომ ჩვენ სპეციალურად არ გავაკეთეთ ეს შეზღუდვა სასტუმროებზე. დიახ. და საზოგადოებრივ შენობებზე. ესე ვთქვათ, ყველა მონაცემით, ეკონომიური მონაცემით ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი დეფიციტი სასტუმროების ქალაქში. და საჭიროებს სასტუმროების განვითარება. ამიტომ ჩვენ არ ჩავთვალეთ მიზანშეწონილად ხელი შეგვეშალა ამ ტენდენციისთვის და სახელმწიფო პოლიტიკისთვის, რომელიც დაინტერესებულია სასტუმროს ხსელის განვითარებით. თუმცა უნდა გითხრათ, რომ და გადამეტება პარამეტრის ნებისმიერ შემთხვევაში სასტუმრო იქნება თუ სხვა იქნება, თუ ესეთი მოთხოვნა გაჩნდა, მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელია ქალაქ გეგმარებითი დოკუმენტაციის საფუძველზე, რომლის შინაარსის გამკაცრებასაც კიდე ცალკე თემა, რომელსაც საკმაოდ ვაპირებთ. დიახ. კარგი, ჩვენ ამ თემაზე საუბარს რეკლამის შემდეგ განვაგრძობთ, ასე რომ დაგველოდით. გავიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. 2921188 2921199. მუსმენ ერთმანეთს. მეკლა მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა უსმენთ ერთმანეთს.
ამენი ნომე უნარგევარ და დღეს ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას ჩვენ საუბრობთ თბილისის მერის ახალ ინიციატივაზე ვიდრე დედაქალაქის მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმაზე მუშაობა დასრულდება თბილისის მერია კავრის ინტენსივობის კოეფიციენტის შეზღუდვით თბილისში ქაოტური მშენებლობების შემცირებას გეგმავს შეზღუდვები შეეხება დედაქალაქის ისტორიულ და მჭიდროდ დასახლებულ ნაწილს გარეუბნებს კი ამ გეგმის მიხედვით განვითარების უკეთესი საშუალება ექნებათ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი გვწანდება თბილისის მერიის არქიტექტურის სამსახურის ხელმძღვანელი Dimitri Masulishvili, ჩვენ ბატონ დიმიტრისთან ერთად გადაცემის პირველ ნაწილში უკვე ვისაუბრეთ იმ შეზღუდვებზე, რაზეც საუბრობს მერია. Და რაც შეეხება შეზღუდვებს, საინტერესოა ის, რომ განხორციელდება თბილისის ცენტრალურ უბნებში, როგორც თქვენ ბრძანეთ, ბატონო დიმიტრი, აიქ ჩვენ ხელთ გვაქვს ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა. ამ გეგმის მიხედვით რა ხდება პერიფერიაში? Გასაგებია რომ შეზღუდვა თბილისის ცენტრალურ უბნებში, რა იგრა მოხდება პერიფერიებში? Კი ბატონო, გაგცემთ ამაზეც პასუხს. Მერიამ, ჩვენმა სამსახურმა და გენგეგმის ჯგუფმა ჩავთვალეთ, რომ პერიფერიულ, ეგრეთ წოდებულ პერიფერიულ უბნებში, ცენტრალურ უბნებში კიდე გამეორებ, რომ შეჩერდა იმიტომ, რომ მზარდი მოთხოვნილება იყო ინტენსივობის ზრდის შენობების. Რადგანაც სამშენებლო ბიზნეს უნდა კონდეს საშუალება და ბიზნესი განაწილდეს მთელ ტერიტორიაზე ქალაქის, ჩვენ გულისხმეთ, რომ ამით, რადგანაც დავხურავდით ცენტრალურ უბანს, ამით მიცემდით საშუალებას იგივე სამშენებლო ბიზნესსა და დეველოპერებს განვითარებული იყვნენ ამ პერიფერიულ უბნებში, სადაც ამის რეზერვები არსებობს დღესდღეობით, არ არის თავის ინტენსივობები, თუნდაც ნორმატიული ინტენსივობები, რაც აქვთ ათვისებული და ამიტომ ფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში მოხდება, ვთქვათ, ბიზნესის დაინტერესება ამ პერიფერიული უბნებით და განვითარება ამ პერიფერიულ უბნებში, როგორც საცხოვრებელი სახლების, ასევე ინფრასტრუქტურის განვითარება მასთან ერთად. თავისთავად ამის სტიმულ, ეს უკვე ნიშნავს ამის სტიმულირებას, რომ გადაინაცვლოს ამ ბიზნესის აქცენტები ამ პერიფერიულ უბნებზე და მეტად მოხდეს იქით განვითარება. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ინტენსივობის დის კოეფიციენტის მომატება არც ამ უბნებში არ მოხდება ავტომატურად, სათანადო ქალაქგეგმარებითი დოკუმენტაცია იქნება იმის დასასაბუთებლად, რომ ესა თუ ის შემთხვევა საჭიროებს პარამეტრის გაზდას. გასაგები. კარგი და არ შემიძლია არ კითხოთ ზოგად სტანდარტებზე, რა მექანიზმით კონტროლდება მშენებლობების ხარისხი და რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს მშენებლობების დასაწყისად გასაცემი ნებართვა. Unde gătrat o standardebi განისაზღვრება უკვე იმ პროექტ საპროექტო სტადიაზე, როდესაც პროექტი თანხდება. Იმ მოთხოვნებით, რაც დღეს კანონმდებლობა განაპირობებს, რეალურად პროექტის შემადგენლობაში მეტანაკლებად განსაზღვრულია ის კრიტერიუმები, როგორ უნდა, როგორი სახე უნდა კონდეს ამ შენებლობას დასრულების შემთხვევაში. რა თქმა უნდა, შენებლობის ხარის აკონტროლებს სათანადო სამსახური, ეს არის მერიის ზედამხედველობის სამსახური თბილისის ფარგლებში, რომელიც საკმაოდ კაცრად ხდება ამის კონტროლი და საკმაოდ დიდი ჯარიმებია შენებლობის პროექტიდან გადახვევაზე ან უნებართვო შენებლობებზე. ამიტომ მსმენელებსაც ალბათ მოუწოდებ, რომ უნებართვო შენებლობები და პროექტიდან გადახვევით შენებლობები არ აწარმოონ, რადგან ეს საკმაოდ კაცრად იჯება და ამის აღმოფხვრა მე საკმაოდ დიდ ხარჯებთან არის, ისევე მათ დიდი ხარჯები დაუშვებათ. ანუ უნდა ხორციელდებოდეს შენებლობა პროექტის მიხედვით და მასში გარანტირებული, მასში მითითებული ხარისხის დაცვით. და განაშენიანების გეგმაზე ვისაუბროთ, რა ცვლილებებია? არის ასეთი ქალაქგეგმარებითი დოკუმენტები, ეგრეთ წოდებული გერგე, რომელიც ნიშნავს, რომ განაშენების რეგულირების გეგმები მზადდება. თავისთავად არსირო აქვს ამ დოკუმენტის, არის ასეთი, რომ განაშენების რეგულირების გეგმები ეხება გარკვეული ზომის ტერიტორიებს, რომელიც განსაზღვრულია ან კვადრატული მეტრობით, მაგალითად დღეს ჩვენ შესწორებაში შეგვაქვს, რომ ეს ტერიტორიები უნდა იყოს დაახლოებით 7000 მეტრ კვადრატი, რომ მასზე გამზადდეს ქალაქ განვითარების გეგმა, განაშენიანების რეგულირების გეგმა დამზადდეს. ასევე შეიძლება ის იყოს განსაზღვრული განაშენიანების პარამეტრებით, ანუ შეიძლება იყოს შემოზღუდული გზების კვარტალი, რომელშიც ასევე შეიძლება გაკეთდეს განაშენიანების რეგულირების გეგმა. განაშენიანების რეგულირების გეგმა გვაგრძელებს ერთიანობაში გარკვეულ ტერიტორიაზე მშენებლობის განვითარების მთლიანად დანახვის საშუალებას. ეს არ ეხება ერთეულ კორპუსს, არამედ ეხება კომპლექს განაშენიანების ამ 7000 კვადრატულზე და წინასწარ დაგეგმილ ღონისძიებებს, როგორ უნდა წარიმართოს ამ ტერიტორიაზე განაშენიანება. და რა თავარია, თუ ამის გვაქვს სამი ძირითადი შემთხვევა, რა შემთხვევაში უნდა გაკეთდეს? ერთი, პირველი, როცა ტერიტორია არის თავისუფალი და ანუ განაშენიანება ზედ არ არსებობს, მაშინ აუცილებლად უნდა გაკეთდეს ეს განვითარების გეგმა.
რაც თავისთავად უკვე დაიგეგმება, როგორ უნდა განვითარდეს ეს ტერიტორია. მეორე არის შემთხვევა, როდესაც ტერიტორია არის განაშენიანებული მხოლოდ რაღაც გარკვეული ფუნქციით, თქვათ ინდივიდუალური სახლებით, და ვიღაცას გაუჩნდა სურვილი, რომ ააშენოს ამ ინდივიდუალურ სახლებში კორპუსი. მან აუცილებლად უნდა გააკეთოს ეს განაშენების რეგულირების გეგმა, რადგანაც თავისი არსით ეს მოიცავს იმ გარკვეულ თანხმობებს იმ დასახლებულ მოსახლეობასთან და მესაკუთრებთან, ვინც მათ გარშემო არიან. ანუ ხასიათი იცვლება განაშენიანების პრინციპულად. ამიტომ გარკვეულწილად თუ ის უბანი შეთანხმდა მთლიანად ამ საზღვარში, რომ მათ ამ ინდივიდუალურ განაშენებს მაგივრად სურთ ესეთი ტიპის განვითარება, რა თქმა უნდა არქიტექტურის სამსახურის, ნუ ქალაქგეგმარების პოზიციების გადაიხედება იქ და თუ ჩაითვლება, რომ ეს მისაღები, ამის ნებართვას მიიღებენ ასე განვითარებს. ეს რჩება იმისთვის, რომ ჩვენ მთლიანად არ ვართ მოწოდებული იმაზე, რომ შევზღუდოთ მთლიანად სამშენებლო ბიზნესი, არამედ ჩვენ პირიქით გვინდა შევუწყოთ სამშენებლო ბიზნეს ხელი, მხოლოდ წარმართოთ ეს პროცესები სწორედ და შეთანხმებულად გარემოსთან და მოსახლეობასთან და არა ინდივიდუალურად ერთი ნაკვეთის მესაკუთრეების ინტერესების გათვალისწინებით. გასაგებია, მშენებლობისას მწვანე სახურავებისა და ტერასების განვითარებას დედაქალაქის მთავრობა წაახალისებს. ამის შესახებ თბილისის მერმა დავით ნარმანიამ დღეს გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. რა ფორმით მოხდა ეს ხელშეწყობა და რას გულისხმობს სახურავების ერთიანი სტანდარტი? მოდით ამაზე ვისაუბროთ. მოდით ჯერ თქვათ, რას ნიშნავს მწვანე სახურავები. ეს არის ბევრ ტექნოლოგიებთან დამოკიდებული. ჩვენ თბილისში დღესაც არის რამდენიმე შემთხვევა, სადაც ადამიანები თავის ინიციატივით საკმაოდ ამწვანებენ. ბოლო სართულები აქვს და მათ აივნებით, ტერასები და საკმაოდ გამწვანებულია. უკვე ბევრგან შეიმჩნევა ქალაქში, ანუ ამის მოთხოვნილება არსებობს რეალურად. მაგრამ მწვანე სახურავი არ არის მარტო დამოკიდებული და დაკავშირებული ვთქვათ ხეებთან ან ბუჩქებთან. მთელი ტექნოლოგია მოსდევს იმ მწვანე ხურავს, რომელიც გარკვეულწილად იცავს ბოლო სართულებს, თქვათ, გადახურებისგან, ზედმეტი ტემპერატურული ცვლილებებისგან, ასევე მოყვება თავისი ეკოტექნოლოგიები, რომელიც საკმაოდ ზვირადღირებულია, მაგრამ რეალურად ამის დაწყებისთვის ჩვენ ვცდილობთ, რომ შევთვრათ სათანადო სანებართო სისტემა და იურიდიული სისტემა, რაც მოგცემს საშუალებას სწორად წარმართოთ ეს პროცესი და ესე ვთქვათ, სტიმულირება გაუკეთოთ გამარტივებულად ამ ესეთი ტიპის პროექტების შემოსვლას. მაღალ სართულიანებში და მჭიდრო განაშენიანებებში, სადაც საკმაოდ ცოტა არის დღეს რეალურად ფართი, ვთქვათ, ტერიტორიის გამწვანებული ტერიტორიის, ეს არის ერთ-ერთი ხერხი და საზღვარგარეთ ძალიან ხშირად გამოიყენება. როდესაც იქნება გამოყენებული ეს ტერასები ან სახურავები, იგივე ესეთი ტიპის საერთო სარგებლობის ტერიტორიებად, ხო? სხვადასხვა შეგიძლიათ კორპუს თავზე ახვიდეთ და კონდეთ დახვდეთ ბაღი ან რაღაც მაგის მაგვარი. ამიტომ ეს თავისთავად ძალიან მიმზიდველია, თან ძალიან ლამაზი და ამას ებმება მეორე თემაც. წარმოიდგინეთ, რომ თბილისი კარგად იცით, რომ ეს არის ხეობა პრაქტიკულად, მას ძალიან ბევრი ახმისელტილია ზემოდან, ანუ ფუნიკულიორ ნახედავთ ბევრ ადგილს, უკვე კორპუსებიც რომ მაღალი გახდა, თქვენი ბინიდან შეიძლება დაინახოთ უფრო დაბალი სახლის სახურავები. რეალურად გაჩნდა სახურავები, როგორც ესთეტიკა უნდა შეიქმნას. ძალიან ბევრ ქვეყანაში, უცხოეთში, ალბათ ევროპაში და სხვა ქვეყნებში ნანახი გაქვთ, რომ გადმოხედავთ ქალაქს, არის ერთნაირი პარამეტრი გაკეთებული, საკმაოდ მაღალი ესთეტიური გემოვნებით, ერთი მასალის შესრულებით სახურავები, რაც სტანდარტიზაციას ექვემდებარება და საკმაოდ სასიამოვნო სანახავია. ვწელობთ, რომ ეს მეთოდი დავნერგოთ, თუნდაც დავიწყოთ ალბათ ცენტრალური ნაწილიდან და ძველი უბნებიდან, ისტორიული უბნებიდან და შევქმნათ იმის პრეცედენტი, რომ დაუწესოს სტანდარტები, რის მიხედვითაც უნდა ამ შემდგომში გარემონტდეს, ან უნდა შეიცვალოს ის სახურავი, როცა ამის დრო დადგება და ნელ-ნელა მივიღებთ რაღაც იდეას. გასაგებია, უნდა დაუწესოს სტანდარტები და აი რა სახის სტანდარტებზეა საუბარი? ეს არის საუბარი მასალაზე, გარკვეულწილად მასალიდან გამომდინარე გადახურვის ტექნოლოგიაზე და ფერზე. დიახ, კარგი, გასაგებია და ვფიქრობ, ეს იმდენად მართლა ესთეტიურად ლამაზია, კარგია, რომ ალბათ ძალიან დიდი რაოდენობა მოსახლეობის აიტაცებს ამას და სურვილიც ექნება მოსახლეობას. ფაქტია, მაგრამ საინტერესოა, რომ რა ფორმით შეუწყობს ხელს დედაქალაქის მთავრობა? მე ცეთრა არის და დავშვათ იურიდიული სისტემისა. არა, იურიდიული სისტემა ძალიან ხშირად ძალიან ესე ვთქვათ, არის იმის სტიმულის მიცემი, ან უფრო სორტის აკრძალვების სისტემა, რომ სხვანაირად გაკეთება არ შეიძლება. ანუ უნდა იცოდნენ მოქალაქეებმა, რომ თუ ესენი აპირებენ ამის გაკეთებას, მათ აი სტანდარტები აქვს და არა სხვანაირი. დღეს მაგალითად, რომ და უნდა გითხრათ ბევრი რამე, რომ ტრადიციულად რა თქმემდე ესე იყო, რომ გამგეობა ძალიან ხშირად, ძალიან ბევრ ესეთ სახლებს უკეთებს სახურავებს, ხო?
tu gaigete ca ძველ ისტორიულ ნაწილში და ძველ ქალაქში. ამიტომ ისინი უკან სტანდარტებით გააკეთებენ და არ იქნება თქვა ერთი სახურავი რაღაც შიფერით გადახურული, მეორე რაღაც სინკით, მესამე და ყველა ჩვენი გასმოხედავთ ამას პუბლიკულიდან დაინახავთ რომ რაღაც ვანერი ყოფილა. ერთნაირი იქნება თუ გარკვეულწილად ერთნაირობა ცუდი, ცუდი ერთნაირობა. ფერს დაუშვათ ხო? ეს ერთნაირობა ბევრ სურათებში წარმოებული მაქვს, ხა რადიო სეთერი ამის საშუალებას არ უგვაძლევს, მაგრამ რომ დახედოთ საკმაოდ კარგ პრეცედენტს ქმნის იმისას, რომ აი ესეთი ტიპის დომინირებს წითელი ფერი, რასაც მე უყურა. შევთვლით, რომ წითელი იქნება, წითელი იქნება. და აგურის ფერი უფრო. აგურის ფერი. ანუ მაინც ერთი ფერი უნდა იყოს, ერთი ტონი, დავშოთ ეს მწვანე იქნება და წითელი. ძირითადად ერთი. ძირითადად ერთი. რა თქმა უნდა, ეს არ შეეხება საკულტო ნაგებობებს. და აი ამ სტანდარტს გასაგებია აწესებს მერის არქიტექტურის სამსახური. კი, გარკვეულ სტანდარტებს არქიტექტურის სამსახური და კონტროლი მერე დაევალება ამას, რა თქმა უნდა, ისევე სამსახურებს, ვინც ამას აკონტროლებს. და როდის დაიწყებთ განხორციელებას აყოლოს? ყველა ეს დოკუმენტი, ასე ჩვენ საუბრობთ ამ ცვლილებებზე, ყველა ეს დოკუმენტი დამუშავებულია იურიდიულად და მერე საკრებულოს გადაეგზავნება დღეს უკვე გვიან არის, ალბათ თუ გადაგზავნილი არ არის, სამშაბათს უკვე გადაეგზავნება განსახილველად, რადგან ეს ცვლილება შედის კანონქვემდებარე აქტში, რომელსაც იღებს საკრებულო საბოლოო ჯამში. ერთა სამომავლო გეგმებსაც ვისაუბროთ ცოტა დრო დაგვრჩა. სამომავლო გეგმები არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ისევ ყველაფერი ესებება ქალაქის მომავალ განვითარებას. ეს განვითარება, რა თქმა უნდა, დაკავშირებულია ისევ გენგეგმასთან, ქალაქის მიწათმოწყობის გეგმასთან, რომლის კორექტირებაც ახლა კეთდება, წეღამთ შესავალში თქვი. და ყოველ სამთოში გვაბარებს ანგარიშს მიმდინარეობის შესახებ. აქტის შესახებ, რომელიც საზოგადოებრივ განხილვები ეწყობა ამის და დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ დაესრონ. რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე სამსახური ცდილობს, რომ დახოცოს თავის საკანონმდებლობაზე, რადგან მისი უშუალო მოვალეობა არის სამსახურის, რომ შეითანხმოს პროექტები და გაცეს მშენებლობის ნებართვები. ამიტომ ჩვენ ძალიან გვესაჭიროება იმ ხარვეზების გასწორება და დაფიქსირება, რაც შეეხება საკანონმდებლო ბაზას. ამაზე მუშაობს სამსახური პირველ რიგში და მუშაობს იმ პროექტებზე, რასაც შეეხება და რასაც შეეხება რეგულირების გიგანაშენიანებს, რეგულირების გეგმებს. ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი თემა, რადგან რომ წარმოიდგინოთ, ქალაქის გენგეგმა არ ჩადის ისეთ კონკრეტულ თემებზე, როგორიც არის რამ სიმაღლე სახლი უნდა იყოს, რომელიღაც ქუჩაზე. ის განსაზღვრავს ზოგად პრინციპებს ქალაქის განვითარებებს და მიმდინარეობს საიტკანონო მიდიოდეს ეს განვითარება, აწესებს გარკვეულ შეზღუდვებს და კრიტერიუმებს, როგორ უნდა განვითარდეს ხო ლოკალური თემები და პრობლემები, იქნება გადასაწყვეტი უკვე ამ განაშენებს რეგულირების გეგმების მიშვეობით. ქალაქში იგეგმება რამდენიმე პარკისთვის გაკეთება განაშენებს რეგულირების გეგმის. ისეთ რომ ზეურის ტერიტორიაზე გაკეთებული ეს გეგმა და მუშავდება მუშა დოკუმენტაცია და რეალურად სამუშაოები მიმდინარეობს, კალაპოტის ჩამოყალიბება და ასე შემდეგ მიმდინარეობს. ასევე წინასწარ უკვე რაღაც რეკომენდაციები გვაქვს რამდენიმე ტერიტორიაზე ქალაქში, სადაც უნდა, სადაც შესაძლებელია ქალაქი ფიქრობს მოეწყოს პარტიგივე საპარკო ნაწილი და საპარკო ზონები. ჩვენმა სამსახური ჩართული იყო უცხოურ კომპანიასთან ერთად ველობილიკების ქალაქში დამუშავების, მთელი ქალაქის მასშტაბით დამუშავების პრინციპებით და ეს პროექტი შემდგარი არის უბრალოდ მისი მუშა დონეზე, მუშა პროექტის დონეზე ხდება ეხლა დამუშავება და აი ესეთი საინტერესო ცვლილებები გველის. ეს შეეხება სხვადასხვა ტერიტორიებს, როგორცა პერიფერიებს, ასე ცენტრალურ ნაწილს. იქნება ლოკალური პროექტები გარკვეულ ტერიტორიებზე, როგორც სარეკრეაციო ზონების ხრევ, ასევე განაშენიანების ხრევ. ფაქტია, რომ რაც შეეხება ცენტრალურ და ძველ უბნებს, იერსახე შენარჩუნებული უნდა იქნას და რაც შეეხება პერიფერიულ ნაწილს, უნდა განვითარდეს. კი, როგორ არის სიტყშირად, აი თუ დრო გვაქვს უბრალოდ ერთი მოასწრებთ. იერსახე შენარჩუნება აუცილებელი არის. აუცილებელია, ხო, იერსახე არ არის მაინდა მაინც ის შენობები კონკრეტულად, რადგან ძალიან ხშირად როცა შენობა გამოუსადეგარი ან მისი აღდგენა შეუძლებელია და ის არ არის ძეგლი, იქ ხდება ჩანაცვლება შენობიდან განაშენიანების. არქიტექტორები ხშირად ამაზე ამათობენ, მაგრამ პრინციპში ერთაზრამდე მიდიან, რომ ყოველთვის ბუტაფორეულად აღდგენა ძველის რაც იყო, თუმით უმეტესი ძეგლის არ იყო, რამდენად მნიშვნელოვანია თუ არ არის მნიშვნელოვანი ყველა ესე აპრიორად ყველა შემთხვევაში. ჩვენ ახლა წინ გვაქვს მაგალითად დიდი პროექტები, რომელიც ალბათ ამაზე მერე ცალკე ვისაუბრებთ. მირზა შაფის პროექტი, ეგრეთ წოდებული, რომელსაც კეთდება, საერთოდ მე ვთვლი, რომ ახალი ეს არ არის თქვა ეს ძველი სტილით გაკეთებული პროექტი და არ არის გადამღერება იმისი, რაც გარშემო არსებობს. ეს არის ახალი არქიტექტურა, რომელიც გარკვეულწილად ითვალისწინებს განაშენიანების ხასიათს, ასევე ითვალისწინებს თქვა
რეალურად იმ მასშტაბს და მოცულობას, რაც განაშენიანებდა წყობას მოცულობისას. ანუ ზოგადი მახასიათებლები იმუბნეს, რა თქმა უნდა, ამაზე გადავა, მაგრამ ესთეტიკა და დიზაინი ყოველთვის არ არის აუცილებელი, რომ იყოს ძველი ესეთი. ახლა ჩვენ ამაზე უსასრულოდ შეგვიძლია საუბარი, ძალიან საინტერესო თემაა. და მას შემიძლია არ შეგეკითხოთ, რაც შეეხება ძეგლს. მაგალითად, აი პირადად მე სადაც ვცხოვრობ, ხო, ეს ტერიტორია ძეგლია, მაგრამ სახლი რაც შეეხება, ხო, არანაირად ესეთი ისტორიული ღირებულებას, ისტორიულ ღირებულებას არ წარმოადგენს. Ну, ამ შემთხვევაში დაუშვათ, რადგან ის არის ძეგლი, ანუ მისი ხელისხლება არ შეიძლება, ну, საუკეთესო ვარიანტი არის ის, უნდა გამაგრდეს. მაგრამ ნამდვილად რაც შეეხება ვიზუალურად ვამბობ, ის ისტორიულ ღირებულებას არ წარმოადგენს. აი, ამ დროს დაუშვათ, რა გადაწყვეტილებას იღებს მერის არქიტექტურის სამსახური. თუმცა რაც არის უამრავი შენობა, მე კონკრეტულად დავშვათ სოლულაგზე მაქვს საუბარი. ძალიან ლამაზია, არქიტექტურულ ღირებულებას წარმოადგენს, ისტორიულ ღირებულებას და მართლა ამ ძეგლების ხელისხლება შეუძლებელი. აი იმ შემთხვევაში რას ვაკეთებთ? უნდა გითხრათ, რომ მოდი ამ შემთხვევაში ჩემ პირად აზგეთქვით, თუ შეიძლება, რასაც იურიდიულად ეს არის ცოტა რთული თემა, ძალიან ბევრი კაზუსი მაგავაკეთებს. იმიტომ რომ არის ერთი უცნაურობა. თავის დროზე ბევრი, ну, რატო და როგორ მაგას ბევრი მიზეზი აქვს. იურიდიულად დღეს ესე არის, რომ შენობა გარკვეულ საკატასტროფო ერთეულზე განლაგებული შენობა ან შენობების ჯგუფი, თუ ერთი შენობა მაინც არის ძეგლის მატარებელი და მას აქვს სტატუსი მინიჭებული, ეს ცვლება მთელ ტერიტორიას. რაც არაერთხელ საკამათო თემა და ამაზე ძალიან რაც ვეუბნებით, რომ ეს რაღაცნაირად უნდა გასწორდეს, რადგანაც ეს ხელს უშლის დანარჩენ ტერიტორიაზე არა ძეგლის ფასეულობის მატარებელი შენობების ხელისხლებას. ანუ ჩვენ თუ გვინდა რაღაც განვითაროთ ეს ტერიტორია, მაპატეთ გამოთვლით მას ზედროინდელ სამეურნეო ნაგებობაც კი, იმასაც ხელს ვერ კიდებ, რადგანაც მას ეს სტატუსი ცვლდება. და უნდა გითხრათ, ეს სტატუსი დაახლოებით იგივეა, რაც შეიძლება ცვლდებოდეს რაღაცა ტაძართან მიმართებაში. ამიტომ ეს ფლი რომ მე პირადად ვთვლი, ეს არ არის თანაბარი რეჟიმი და უნდა მოხდეს ესეთი ტერიტორიებზე შესწავლა, გამოყოფა ძეგლის ფასეული ნაწილის და ამ ფასეული ნაწილის შენარჩუნება. და დანარჩენი ნაწილი რაც ხელუხლებელია, რაც პრაქტიკულად ქმნის ამ უზარმაზარ ავარიულ ფონს, რომელიც გვაქვს და ხელს ვერ უკიდებთ ბევრ მიზეზების გამო. თუმცა ხედავთ, რომ მერია ძალიან დიდ სამუშაოებს ატარებს თვილის განვითარების ფონდთან ერთად და რეაბილიტაციის დემონზე. იქაც კი პროექტების შეთანხმებაში ორივე მერის სტრუქტურა გვაქვს, ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს, იმიტომ რომ იურიდიულად ხელმძღვანელობთ იმ კანონებით, რაც არის. ამიტომ ძალიან ხშირად ეს ხელშემშლელი მიზეზები გამოდის ხოლმე. მართალია, ეთქვით რატო არ ასწორებთ, ყველა კანონი მერის დონეზე არ სწორდება, ზოგი მერის უფრო მაღალმდგომი კანონებია, თვითმმართველობაზე მაღალმდგომი კანონებია, რომელზეც უნდა გითხრათ, რა თქმა უნდა, მუშაობს კულტურის სამინისტროს და ძეგლთა დაცვას და თუმცა გარკვეულ შემთხვევაში ეს სიტუაცია მოსახლეობას დისკომფორტს უქმნის. ძალიან დიდ დისკომფორტს უნდა გითხრათ, არა მარტო მოსახლეობას, არამედ რეალურად თვითონ მერიასაც, რადგანაც ამ ავარიული ფონდების შენახვა თან დიდი თანხები ჯდება და ყოველწლიურად მათი რემონტი და შეკეთება და თან შედეგი არის მინიმალური, ამას დროებით ვაჩერებ ჩვენ. ამიტომ რაღაც რადიკალური ზომებია მისაღები, რა თქმა უნდა, კიდევ იმერო ეს არ ჩემი აზრი და ჩემ მოსაზრებას გეუბნებით. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. მსმენელს შევახსენებ, ჩემი გადაცემის სტუმარები ძანდებოდა თბილისის მერის არქიტექტურის სამსახურის ხელმძღვანელი დიმიტრი მოსულიშვილი, ისურვებ წარმატებებს. მსმენელს ერთი კვირით ვემშვიდობები, დროებით. მადლობა. გავიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიხევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს.